წინა შეხვედრაზე ვილაპარაკეთ back propagation-ზე, ვილაპარაკეთ მათემატიკური თვალსაზრისით და დღეს მინდა რომ რაც შეიძლება ესე უფრო ნათელი წარმოდგენა შევიქმნათ ამ back propagation-ის საიდუმლოზე, რომელიც საკმაოდ საინტერესო რაღაც არის და ცოტა უკეთესად დავინახოთ რა შეიძლება რა ხდება შიგნით. არ მინდა რომ დავიტვირთოთ ძალიან ბევრი მათემატიკის ფორმულით, მინდა რომ რაღაც გრაფიკული წარმოდგენა შევიქმნათ. და თან ცოტა ნეირონული ქსელები გავიხსენოთ, გამეორება ცოდნის დედაა და ასეა ჩვენს მივეჩვიოთ, რომ სწორი წარმოდგენა გქონდეს რა ხდება ნეირონულ ქსელებში. რა თქმა უნდა, კლასიკა არის მრავალშრიანი პრესეპტრონი, ხო? მულტილეიერ პრესეპტრონი, რომელიც რომელთაც აი ესე დედაენასავით, რომელზეც ისწავლება ყველა ეს back propagation-ი, მე რეგულარიზაციები, პროცესინგი მთლიანად სწავლების და შემდეგ უკვე ამ რეცეპტრონის ინტერპრეტაციები არის უკვე სხვადასხვა არქიტექტურები, მაგალითად კონვოლუციის შემთხვევაში ძალიან ადვილად გადავალთ, თუ აქ წარმოდგენა შევიქმნით რა არის ასე ვთქვათ უკვე გავრცელება და რა არის სწავლება. ხო, თავი და მნიშვნელოვანი ის არის, რომ back propagation-ში თუ გახსოვთ, აბა რას ვაკეთებთ? თუ ვინმე შეუძლია მითხრას ორი ოდეს იტყვით, რა ხდება back propagation-ში, ნუ გარდა რა თქმა უნდა იმ ხალხისა, ვინც აქ მოხსენებს კითხულობთ. თოკატრონს უკეთებით? ანუ შეცდომა. უფრო ზოგადად მითხარ. შეცდომას ვიცად თოკატრონს შეცდომთან. შეცდომას ვამცირებ ყოველჯერ უკინავის. კი ბატონო, უკინდან მოვდივართ, მაგრამ ზოგადად გაწარმოებას ვაკეთებთ. აა, გაწარმოება. თავი არის, რომ გაწარმოებას ვაკეთებთ, იმიტომ რომ წარმოებული არის ყველაზე ეფექტური გზა ფუნქციის ექსტრემუმის საპოვნელად. ჩვენ დავიპოვოთ ექსტრემუმი, ანუ შეცდომა, რაც შეიძლება მცირე რო იყოს. მეორე და მნიშვნელოვანი, ვაკეთებთ გაწარმოებას ადვილი სათქმე, რით ვაკეთებთ გაწარმოებას? მარტივი ფუნქციებით. რა ცვლადებით? საბოლოო ჯამში ცვლადი რა არის? შეცდომა ფუნქცია. წონები და შემავალი. წონები. შემავალი პარამეტრები არა, შემავალ პარამეტრებს ვაფიქსირებთ, წონებს ცვლით. ცვლადი ამ შემთხვევაში არის წონები. და ნუ რა თქმა უნდა ეს ბაიასები, ასე ვთქვათ, თავისუფალი პარამეტრები. ყველას გაქვთ ეს გააზრებული, ვთქვათ, დანარჩენი უკვე არის, დანარჩენი არის ეფექტურად გაწარმოების საშუალება, რომ ძალიან ცოტა რესურსი დავხარჯოთ და ადვილად ვასწავლოთ მანქანას. დანარჩენი არის მიახლოებით, როგორ დაიტერაციულად მიუახლოვდეთ ექსტრემუმს, დანარჩენი მთლიანად არის გზა და საშუალებები და მექანიზმები, რომ ეს გავაკეთოთ ეფექტურად. ნეირონულ ქსელებში მთავარი, ვაი. კარგი, კარგია. მთავარი არის წონები, აი ამას ქართულად რა ქვია? ბაიას. ბაზისები. წანაცვლებები, ან წონები, წანაცვლებები, შეცდომის ფუნქცია დაფიქსირებული შემავალი მნიშვნელობისთვის და დაფიქსირებული გამომავალი მნიშვნელობისთვის, უბრალოდ დაფიქსირებული შემავალი მნიშვნელობისთვის, რაღაც კონკრეტული x ვექტორისთვის და გამომავალი მნიშვნელობისთვის, რომელიც უნდა ყოფილიყოს სწორი. ხო, არ დაგგვაუწყდეს, ჩვენ აქ ვსწავლობთ მასშტაბებიან supervised learning-ზე, როცა უკვე ვიცით რა არის სწორი მნიშვნელობა, სწორი მნიშვნელობის მიხედვით ვასწავლით მანქანას. არსებობს სხვა ტიპის სწავლებები, რომელზეც აუცილებლად ვისაუბრებთ ჩვენ მითაფებზე და იქ ცოტა სხვა მიდგომაა სწავლების. მაგრამ დღეს ჩვენ ვლაპარაკობთ კლასიკაზე. ანუ ეს ორი ცვლადი სინამდვილეში ფიქსირებულია. ამაზე დამოკიდებული ეს ჩვენი ფუნქცია არის არჩევის დროს, თავიდან შექმნის დროს, შემდეგ ვაჩერებთ ამ ორცვლად ცვლით კონსტანტად და ჩვეულებრივად წონებისთვის და წანაცვლებებისთვის ვაკეთებთ გაწარმოებას და ცდილობთ მიუახლოვდეთ ცდილობთ შევამციროთ შეცდომა. ანუ ვაწარმოოთ შეცდომის ფუნქციას, ვითვლით ბოლო შრეზე ამ წარმოებულს და მივყვებით იტერაციულად. ეს არის სულ, ეს არის ზოგადად. ზოგადად ამას რო ეტყვი ადამიანს, თუ მას მათემატიკასთან შეხება აქვს, მეტაკლება წარმოდგენა შეექმნა, ყველაფერი ადვილია. მაგრამ როდესაც უკვე კონკრეტულ იმპლემენტაციაზე დავდივართ, იქ ბევრი საკითხი ისეთი წამოიჭრება, ისეთი დეტალებია, რომლებშიც იმალება ეშმაკი, როგორც ამბობენ, ხო? ვის შეუძლია მითხრას თქვა ერთი შრიდან მეორე შრეზე გადასვლა როგორ ხდება? თუ მაგალითად ჩვენ შემთხვევაში ეს არის ერთი შრისთან გამომავალი მნიშვნელობა,
თითო უშრეს აქვს რაღაც მნიშვნელობა, რომელსაც შემოვალ მნიშვნელობით წონებით და წანაცვლებებით ვითვლით. ეს არის, ვთქვათ, E ნეირონი L შრეზე, ნეირონის ინდექსი L შრეზე და თითო უშრეში ვიცით, რომ ნეირონების მნიშვნელობა განსხვავებულია. ვთქვათ, ერთში და მეორე შრეზე გადასვლა, ვის შეუძლია აღწეროს? ორი ოდე სიტყვით. Ну, შეიძლება ორი იყოს, 20 ოდე სიტყვა იყოს, მაგრამ აი თუ ვინმე შეუძლია რომ აღწეროს უბრალოდ. Ну, ყველა ნეირონი შემოვარდნი ნეირონიდან ჯამი, ყველა მეფსაქსოს ეს ფუნქციას მოძებთ და თომატებთ იმპაზეს ან მათემატიკურად ხდება? ყველა ხო, ყველა შემოვალ ნეირონიდან ჯამი, მაშ წონებს ად არის. А, ნამდვილ წონებს და ხო. ან შემომავალ ნეირონებიდან ნიშნულობების და ნამრავლი წონებზე და ჯამი მაგალითად ფუნქცია. ანუ აი ამ ნეირონში შემომავალი ნიშნულობა არის თითოული შემოვალი წონის გამრავლებული შესაბამის ნეირონზე, ნეირონიდან მოდის წონა და აქვს ამას თავისი აქტივაცია, ხო? აქტივაციის მნიშვნელობა. აჯამული დაგროვდება აქ, ემატება ეს ჩვენი გადახრა, ხო? თავისუფალი ცვლადი, თავისუფალი მნიშვნელობა და შემდეგ უკვე ხდება ამის გატარება არაწრფივ ფუნქციაში. ზოგ შემთხვევაში სიგმოიდში, ზოგ შემთხვევაში რექტიფაიდ ლინიარში და ზოგ შემთხვევაში ტანგენსოიდი, როგორ ქვია? ტანგენციალური სიგმოიდი, ჰიპერბოლური ტანგენსი, ხო? ხო. ეხლა მეორენაირი მიდგომა ძალიან ისეთი მარტივი დასანახი რო იყოს. ეხლა წარმოიდგინეთ უამრავი სიგმას დაწერა, დიდი სიგმა, ჯამის დაწერა, რომ აი აქ თითოეულში არის ამის აჯამვა. მეორენაირად უფრო ადვილად რო ეს ყველაფერი დავინახოთ, თავისუფლად შეიძლება წარმოვიდგინოთ ერთი შრიდან მეორე შრეში გადამავალი წონები, გარდამავალი წონები, როგორც მატრიცა. ეხლა აღარ იყიდებს. აი ეს თითოეული წონა, აი აქ რაც არის, შეიძლება ჩავწეროთ როგორც მატრიცა. თურმე ყველაფერი ძალიან მარტივად იწერება, ძალიან მოხერხებულია. ანუ ეს იქნება WL, დამოკიდებული იქნება L-ზე, ხო, რომელ შრეზეა? და ეს იქნება სად მიდის, საიდან მოდის, ვინ ვარ ჩვენ, საიდან მოდივართ, სად მიდივართ და რომელ შრეში მიდის, აი ამის მატრიცა. შეგვიძლია ეს წარმოვადგინოთ, ხო? სადაც ინდექსები არის თითოეულ შრეში ნეირონების რაოდენობა, რაოდენობაზე, რაოდენობაში. კარის სად მიდის, ესა საიდან მოდის? ი არის სად მიდის. იფიქსირებულია, აჯამო ხდება კას მიხედვით. ანუ უფრო მარტივად რო დავინახოთ. აქ ჯამავთ. სად მიდის, ხო? ფიქსირებულია, მაგრამ საიდან მოდის? ეს აქედან მოდის, ეს აქედან მოდის, ეს აქედან მოდის. აი ამით მიხედვით ხდება აჯამვა. ანუ მეორე პარამეტრის მიხედვით ხდება აჯამვა. ხო, ანუ კადა ელი რო უფრო ახლოს იყო უკვე. კადა? აი და კა არის მატრიცის ინდექსები და ელი ბოლოს არის უბრალოდ შრე. რომელ შრეში მიდის, ესე ვთქვა. თელი მატრიცა ერთი შრისთვის. თელი მატრიცა არის ერთი შრისთვის. მაგალითად, როგორ გადავდივარ შემდეგ შრეზე და რას იღებს ეს ნეირონი მნიშვნელობად, ამაზე ზევ ლაპარაკობთ, ხო? ხო? მაგალითად, აჯამვას თუ შეგიძლიათ რომ უბრალოდ აჯამო დაწეროთ ვინმეს. თითო ნეირონს როგორ მიდგოთ? იცი რა არის, ერთია რო ყვები, მეორეა რო ცოტა გეკითხებით და თქვენ თვაც ერთვებით. როგორ მიდივართ, ხო? ან ჯამი როგორ მიდის? კი, ჯამი ხდება. ჯამში თვითონ რა შეიცვლება? აი აქ შემთხვევაში ეს არის საიდან სად მივდივართ, ეს არის საიდან მოდივართ, ეს შრე. ну შრე რა თქმა უნდა ფიქსირებ. აი იგივე დარჩება თითოეული ერმის. ელი იგივე დარჩება, იები შეიცვლება საიდან სამამდე. ეხლა ცოტა წფივ ალგებრას თუ გავიხსენებთ, ხო? როდესაც მეორე პარამეტრის აჯამვა ხდება. და გამრავლება ხდება რაღაც წინა პარამეტრზე, რაღაც a i-ურზე, ხო? დაახლოებით, ხო, წარმოგიდგენიათ უკვე ეს რო გვაძლევს ჩვეულებრივ მატრიცის ვექტორზე ნამრავლს.
ვექტორის ტრანსპორტირებაზე ერთ განზომილებიან მატრიცზე ნამბრავს. აქ რითი უნდა დავწერო? დაიწერა კიდეც. თუ ეს არის თქვათ ხო? ეს იქნება K1 K2, ნუ შე დავაფიქსიროთ რომ არის L. K3. და აიჯამება A3-ის მიხედვით. ეს შეიძლება წარმოიდგინო როგორც ხო, მატრიცა ჩვეულებრივი და წარმოიდგინო ესე. და ჩვეულებრივად ჩაწერო ძალიან მარტივად, ხო? ოდიში? აა, ყველა ზონა ერთ მატრიცაშია. ხო, ხო, ხო. დავწეროთ ახაც მაშინ ეს 1, 2 და 3. შემდეგ ფრეში. და ყველა ზონა ჩავწეროთ ერთ მატრიცაში. და უბრალოდ ორი მატრიცის ნამრავლია, ჩვეულებრივად, ხო? ნუ მატრიცის ვექტორზე შეიძლება ვთქვა. თეორიული ოპერაცია. ამის წარმოდგენა ვთქვათ, ვინმეც იყო აქ, რომელსაც არ ქონდა ამის წარმოდგენა, არ ქონდათ ამის ცოდნა. ყველა მიცოდით ეს? მე არ მასო. ეს არის ხო წაშლა? ყველაზე რთული და ყველაზე მოუხერხებელი ამ შემთხვევაში და ძალიან რთული გასაზრებელი არის, რომ ჩვენ ვიწყებთ გაწარმოებას თითეული შეცდომის თითეულ შრეზე z ფუნქციით, რომელიც არის ზუსტად ამ მატრიცის ვექტორზე ნამრავლი. ავიღოთ აი ეს საწყის ნაბიჯის გამომთვლელად. აი რაღაც ავიღოთ ისეთი, რომელიც ადვილად გამოითვლება. ხო, backpropagation-ის მთელი პრობლემა ეს არის. ავიღოთ რაღაც, რომელიც ადვილად გამოითვლება და რომელიც დაგვეხმარება gradient-ით, ანუ წარმოებულით წანაცვლებისთვის, ექსტრემუმის პოვნისთვის. ყველაზე მოხერხებულად ჩავთვალოთ, ავიღოთ რაღაც საშუალო ჩავთვალოთ, ყველაზე მოხერხებულად და ავიღოთ ზუსტად აი ეს ზეტი, რომელიც არის აჯამვა და ჯერ არ არის სიგმოიდში გავლილი, თქვა თან არ არის რაღაც აქტივაციის არაწები ფუნქციაში არ არის გავლილი, ავიღოთ ეს ზეტი და შეცდომის ფუნქცია აქ დაცხვანერა თუ მეწეროს, გავაწარმოოთ ამ ჩვენი ზეტით. თითოეულ დონეზე და აი ამას დავარქვათ, აი ეს ჩვენი დელტა, ანუ ახლა დ დავწერე, იმიტომ დელტასთვის ფორმულა უნდა ჩამეწერა და მიჭირს ხოლმე ეს ტექსტის წერანა. ამიტომ დავარქვი აქ დ და ხან დელტა იქნება, ხან დ იქნება, ჩავთვალეთ რომ ეს ორი არიან სინონიმები. ანუ ეს არის დელტა იური, რომელიღაც ი ნეირონში, დელტა L ლეიერზე, ანუ L შრეზე გამოითვლება აი ესეთი წარმოებული. ამ წარმოებულის გამოთვლა არის მთელი ჩვენი ფილოსოფია. ამ წარმოებულის გამოთვლის მიხედვით შეგვიძლია უკვე თითეული წონით წარმოებული და თითეული გადახრით წარმოებული ძალიან მარტივად გამოთვალოთ. მაგალითად, პირდაპირ გვეუბნება, რომ წონით თუ აი ხო, ყველაზე ლამაზად აქცერია ხო, მაინც თქვა მიხმარია ეს გამომიყენები, ანუ თითეული წარაცვლება იყოს ჩვენი შეცდომის ფუნქცია, ის იქნება კროსენტროპი, იქნება უმცირეს კვადრატთა მეთოდი, ან რაიმე უფრო ახალი მოფიქრებული ფუნქცია იყოს. ვაწარმოებთ, გვინდა ყველა ცვლადი წარმოებული მოძებნოთ, ყველა ცვლადი წარმოებულის მოძებნა ნეირონულ ქსელში, რომელსაც რამდენიმე მილიონი პარამეტრი აქვს, რომელიც უნდა მიცე მანქანას და ეს ითვალოს, გამოთვალოს, წაჩოჩდეს, გამოთვალოს, კიდე წაჩოჩდეს, ანუ ნენელა gradient-ით ამ წარმოებულით მიუახლოვდეს ექსტრემუმს, არის ხო გითხარით, backpropagation-ის შემთხვევაში შეიძლება დაგჭირდეს ერთი კვირა, საშუალო თუ ავიღოთ და ერთი და იგივე კალკულაციის საშუალებები ერთ და იგივე მოდელზე, თუ backpropagation-ის შემთხვევაში დაგჭირდება ერთი კვირა, ჩვეულებრივ კლასიკური წარმოებულის გამოთვლით და gradient descent-ით, რაც არის თქო machine learning-ში, გჭირდება 200,000 წელი, დაახლოებით ესეთ შედარება არის ხოლმე.
აქედან გამომდინარე, ვცდილობთ ვიპოვოთ ისეთი გასაღები, რომელიც დაგვეხმარება ამ გრადიენტის წანაცვლებაში. ესეთი გასაღები ყოფილა შეცდომის ფუნქცია თითეული ნეირონისთვის, იყოს შეცდომის ფუნქცია გაწარმოებული ამ ნეირონის აქტივაციის, უბრალოდ ამ ნეირონში შემავალი პარამეტრისთვის, სანამ გაივლის აქტივაციის ფუნქცია, სანამ გაივლის არაცხრილ ფუნქციას. და ვარქოთ მას აი ესეთი, აღნიშნოთ აი ესეთი დელტათი. და ამის აი ეს ავიღოთ საფუძვლად და ამით ვიმოქმედოთ. Z ამ შემთხვევაში არის ეს ჩვენი ჯამი. WA. ხო, კაიური უნდა იყოს. ეს მე ამან და გაიაროს თქვა სიგმაში, ხო? და ეს იქნება უკვე აქტივაცია შემდეგ შრეზე. აკა იქნება ეს უკვე შემდეგ L+R შრეზე. ან თითი მაგნიტი ან უზუსტო არ. ყოველ შემთხვევაში დიდი განსხვავებაა ხოლმე. ჭიაყელა რომ დაიკლაკ. დაახლოებით. დიდი მადლობა. აი ეს არის ალბათ, ხო? გადარჩენილი ვარ თამხანაგი. ანუ ზეთი შეიძლება იყოს რაღაცები ამოთები. ზეთი შეიძლება კი არის, ზეთი არის. აი ესეთი მნიშვნელობა. ა ეს მე შემდეგ გაივლის სიგმოიდში. ზეთ კაური. ა ფოდიში. ეს მე გაივლის სიგმოიდში. ან rectified ლინიაში, ყოველ შემთხვევაში რაღაც არაწრფი ფუნქციაში. მოდი, არის ესეთი მიდგომა, იყო ესეთი მიდგომა და ესეთი მცდელობა, თუ აიღოთ პირდაპირ წარმოებული წონით, არა თქვათ ზეთით, აიღოთ პირდაპირ სიგმას წარმოებული, მაგრამ ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი აღმოჩნდა აი ეს, შეცდომის გაწარმოება თითოეული ზეთით. აქ ორი რამე არის, ერთი რამ არის გასათვალისწინებელი, რაც არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ორ მნიშვნელობაზე მანიპულირებთ ზეთზე და აზე. ა არის აქტივაცია, რასაც ისვრის ნეირონი, რაც მნიშვნელობასაც იღებს, ზეთი არის, რასაც მიიღებს ნეირონი სანამ გაატარებს ფუნქციაში. მაგით ვაწარმოებ, კი, და თურმე ეს ძალიან კარგად გამომადგება მერე თითოული უკვე წონით და გადახრით წარმოებულის გამოთვლაში. და ეს კიდე ადვილი გამოსათვლელია იტერაციულად. უფრო ადვილი გამოსათვლელია, ვიდრე თითოეული წონით პირდაპირ გამეწარმოებინა და გადახრით გამეწარმოებინა და ამით დამეწყო გრადიენტისენდი. ამით მე რო რაღაც წერტილში წარმოებულს ხო გამოთვლიდი კონკრეტული მნიშვნელობისთვის. მე ხო მივხვდებოდი ეს წარმოებული უარყოფითია თუ დადებითი, ხო? თუ უარყოფითია ზევით მივდივართ თუ დადებითია ქვევით მივდივართ, ხო? თუ ქვევით მივდივართ, ესე კარგად მივდივართ, ჩვენ ნულს უნდა მივახლოვოთ შეცდომა, ანუ რაც შეიძლება დაბლა ექსტრემუმი უნდა ვიპოვოთ. ამიტომ ამ წარმოებული წავაჩოჩებ, ეს რაღაცაზე გავამრავლებ, თქვათ, რაღაც მნიშვნელობაზე, ამაზე ვილაპარაკებ, learning rate-ი ქვია ამას, წავაჩოჩებ ამ ჩემს ფუნქციას და შემდეგ მნიშვნელობას ავიღებ. მე კიდე გავაწარმოებ და აი ესე ეტაპ-ეტაპ შენ წინაზე არიყავ, ამიტომ გიხსნი, რომ ეტაპ-ეტაპ უახლოვდები ექსტრემუმს. ხო და ამ ექსტრემუმისთვის რაღაც მექანიზმი თუნდა გავაკეთო კალკულაცია, ჩქარი კალკულაცია, ზუსტად ამაზეა ლაპარაკი და როდესაც ჩვეულებრივად მათემატიკური ფორმულებით მიუდგები და გამოთვლით რა არის back propagation-ი, ხო, გაგიწერე მშრალად, ძალიან ძნელი ასახმელია. გეუბნებით, რომ ყველაზე მარტივი ვარიანტი აღმოჩნდა, რომ ყოფილა აი ამ ზეთით გაწარმოება და ეს გაძლევს საშუალებას, მე თითოეული წარმოებულის ადვილად გამოთვლის საშუალებას გაძლევს და კიდევ უფრო უკეთესი, ეს გაძლევს შენ საშუალე, ეს თვითონ ადვილის საპოვნელია, ასე ვთქვათ. ეხლა რატომ? თურმე ყოველ შემდეგი შრისთვის აი ამ ჩვენ წანაცვლების, ანუ ყოველ წინა შრისთვის ჩვენ ხო უკან მოვყვებით, შეცდომას უბოლოში იყო და აქედან მოვყვებით და უნდა გავიდეთ ბოლომდე. მეორე შრემდე, ხო? Ну, ეხა ის პირდაპირ ინპუტია და იქ არ არის წონა და არც აფები. მეორე შრემდე, ანუ შემდეგ პირველივე ნაბიჯამდე უნდა მივიდეთ. თურმე ამის გამოთვლა ყოველი შრისთვის აი ამ წანაცვლების ამ ჩვენი გრადიენტის გამოთვლა ძალიან მარტივი ყოფილა. ყოფილა ტრანსპორტირებული матриცა. ახლა რატო ტრანსპორტირებული матриცა? გახსოვთ ვინმე ტრანსპორტირებული матриცა? ტრანსპორტირებული. ა შეგვიძლია ლინიის დიაგონალის მიხედვით მიმართ გადაატრიალებ, გადაატრიალებ. ინდექსები რო გადავანაცვლოთ. ხო? ხო. ი ჟის მაგრო ჯი ი რო ჩავსოთ ყველგან. თითოული რა კაი რაღაც არის. სიმეტრია დიაგონალი. უი.
ой, გული გამომივიდა. აა ესე ხო? ანუ მიხვდით? ეს არის ზუსტად დიაგონალზე გადატრიალება. ეხლა ესეც ცოტა რთული წარმოსადგენია. აა ხო. მე მგონი აპირიკება ორი ორზე მატრიცას ცოტა ხარდავ და აშვენა. ყავდი. 3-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 
2 3 4 5 6 7 8 9 ამის ტრანსპორტირებული რა იქნება? 1 აბა 2 5 8 3 ანუ ეს ავიღე აქით. მერე 2 5 8 ყველა სვეტი გადავაქციე სტრიქონად. აა, უკან წავიდეთ. ხო. და ეს მერე ამ ჩვენ სიგმოიდის წარმო ეს მერე გამრავლებულია, ხო, და ეს არის ჩვეულებრივი ნამრავლი ვექტორების. ეს საბოლოოდ მოგცემს ვექტორს. იმიტომ რომ ეს არის ვექტორი, ეს არის მატრიცა და განზომილება თანამამრავლის განზომილებაზე დავა. ანუ საბოლოოდ მოგცემს ვექტორს, რომელიც უკვე არის გამრავლებული ამ ჩვენი აქტივაციის ფუნქციის წარმოებულზე ონ ზეთით. ზეთით გაწარმოება კიდე ძალიან მარტივია, იმიტომ აქტივაციის ფუნქციას ჩვენ ისე ვარჩევთ, რომ ადვილად წარმოებადი იყოს. არ ვარჩევთ რაღაც აბსტრაქტულ ფუნქციას, თუმცა არის ესეთი მიდგომების და არის ესეთი სწავლებები, როცა გეუბნებიან, რომ აქ წარმოებულიც მიახლოებით გამოთვლა ხდება, არაც ხადი ფუნქციაა, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ვარჩევთ ძალიან მარტივ ფუნქციებს, ხო, სიგმოიდს, თქვათ, ჰიპერბოლურ ტანგენსოიდს და ისეთ ფუნქციებს, რომ გაწარმოება იყოს ძალიან მარტივი და მოხერხებული. ყოველ შემთხვევაში წერტილოვანი გაწარმოება იყოს მარტივი და მოხერხებული, შეიძლება ყოველ წერტილში წარმოებული არ კონდეს მაგალითად rectified linear თუ ავარჩევთ, არის წარმოებული, წარმოება 0-ში, მაგრამ არა 0 წერტილებში, რაც ჩვენ გვაინტერესებს, ხო, ძალიან მარტივია ორი წრფივი ფუნქციის, შეიძლება თანაკვეთა ავიღოთ და ეს იყოს, ხო, ყველგან იყოს სადაც 0-ზე ნაკლებია 0 და დანარჩენი იყოს თვითონ მნიშვნელობა. აი ესეთი რაღაცა იყოს. რამდენი ესაც ხრის 15 წუთი, 10-15 წუთია თუ. ხო? საკმაოდ მოხერხებულ ფუნქციას ვიღებ და ვაწარმოებ. აქაც ამ შემთხვევაშიც არ დაგვაუწყდეს, რომ ეს ვექტორია. ხო, ზეთი ხო უკვე ვექტორია. ანუ ეს არის ზეტები ამ შრეში, ამ უბრალოდ ეს არის ზეტები წინა შრეში, რა მნიშვნელობებიც იყო. ესე უნდა იყოს, ხო? ეს ჩემი სკრინშოტის მოუხერხებელი სკრინშოტის ბრალია. ხო, რა ორიოდე სიტყვით მინდა გითხრათ, რომ ამას რომ მიუდგეთ, როგორც თქვათ, ეგეც წოდებულ chain rule-ი რო გამოვიყენოთ, ხო? რაც არის წარმოებული შესა კომპოზიტი ფუნქციის წარმოებული, ხო? თუ გვაქვს f phi x და ამის წარმოებული გვინდა x-ით. ხო? ეს შეგვიძლია ჩავწეროთ f-ის თუ φx პირდაპირ ისე აღვნიშნავთ, ხო? φx-ი აღვნიშნეთ z-ით. მაშინ ეს იქნება f ფუნქციის წარმოებული z-ით, გამრავლებული φ-ის წარმოებული x-ით. ეს ფუნქცია რაღაცა უნდა რთული ფუნქცია იყოს, შეგვიძლია როგორც ცვლადი, ფი ფუნქცია შეგვიძლია როგორც ცვლადი წარმოვიდგინოთ და შიგნით გავაწარმოოთ. მთელი ეს ისტორია, ეს ასევე მრავალი ცვლადი ფუნქციებში, ეს იგივე ნამრავლია ოღონდ მატრიცების შემთხვევაში, რომ მრავალი ცვლადი ფუნქციებში წარმოებული შეგვიძლია წარმოვიდგინოთ როგორც მატრიცა. იაკობიანის მატრიცა და ორი იაკობიანის ნამრავლი იქნება, მაგრამ ამაზე რომ ვილაპარაკოთ ჩვენ და ჩავყვეთ იაკობიანებით და მატრიცებით ამის მტკიცებას, რადგან ბევრი ჩვენგანი
უკვე ინჟინერია, ზოგი ზოგს მათემატიკა და კალკულუსი ესე კარგად შეიძლება არ ახსოვდეს და უბრალოდ დამღლელი და შემაწუხებელი შეიძლება იყოს და ყველაზე მთავარი რაც არის დამღლელის გარდა და საწოლებელის გარდა ძალიან ძნელი იქნება წარმოსახვა რას ვაკეთებთ. რატო ვაკეთებთ, რატო ვიღებთ ზეთი წარმოებულს, რატო ვიყენებთ ამხელა chain rules ხო? რისთვის ვიღებთ ამას წერტილს. ხო, და ბოდიში რაც შეეხება აი ამ ბოლო ნაწილს სინაკლი. აი ამ ნამრავს. ამას ეძახიან ადამიანის ნამრავს, ხო? თუ მაგალითად მე, რა თქმა უნდა, შემოხაზულის სკრინშოტის დადება გამიჭირდა და ესე აღნიშნეთ, თქვა, ნამრავლი, ადამიანის ნამრავლი. თუ ჩაულებრივი ორი ვექტორის ნამრავლი არის აჯამვა თითოეული კოორდინატის ნამრავლის, ხო? და გაძლევს ერთ რიცხვს, ერთ კონკრეტულ მნიშვნელობას. მრავლდება თითეული კოორდინატი მრავლდება ერთმანეთზე, მეტი არაფერი. თითეული კოორდინატი მრავლდება ერთმანეთზე. ეხლა ამის წარმოდგენა. აი ამის წარმოდგენა, ცოტა გრაფიკულად მინდა რომ დაგანახოთ და პირდაპირ სახელის სახელსამართლებს რო იტყვიან back propagation-ი, მართლა ეს შეიძლება ითქვას. აი ხა წარმოიდგინეთ, როცა მივდიოდით მარცხნიდან მარჯვნივ. თითოეულ ამ წონას, შემავალ წონას, თქვათ აი ამაში შემავალ წონებს, აქიდან აი ამ ორ წონას, თქვათ ერთმანეთზე შევკრიბავდით, გავამრავლებდით შესაბამის აქტივაციაზე და შევკრიბავდით, ხო? მოიყვანდით და გავატარებდით ფუნქციაში. ეხლა როცა პირიქით მოვდივართ, უკვე ამაში შემომავალი კი არა, აქიდან გამომავალი ვთქვათ. უბრალოდ აი ამაში შემომავალი ვთქვათ ბოდიში. უკვე წარმოიდგინეთ, რომ უბრალოდ გადმოვატრიალეთ ჩვენი ქსელი და უკვე სამი შემომავალი. ხო, გავაკეთეთ ესეთი შებრუნებული გრაფი. პირდაპირ შევაბრუნეთ გრაფი და უკვე აქედა ხო სამი გამოდის, იქნება ამაში სამი შემომავალი, ხო? ჩვენ ხო აქით ყველა ამაში შემომავალს ავჯამავდით. იგივეს ვაკეთებთ, თუმცა აქით ავჯამოთ და შესაბამისად აქტივაციის მაგრად წინა გამოთვლილ აი ამ ჩვენს გრადიენტებზე. ამ შემთხვევაში აჯამვაში რომელი W-ს რომელი შეიცვლება, რა ქვია, რომელი კოორდინატი შეიცვლება? W-ის წონის. კი, წონის რომელი კოორდინატი შეიცვლება? პირველი, მეორე, ან პირველი კოორდინატი შეიცვლება. და ეხლა წარმოიდგინეთ, ეს არის ვექტორი, ხო? 1 2 3. W არის ამ შემთხვევაში матриცა თითეულისთვის და უნდა მივიღოთ მეორე ვექტორი. ხო, აი აქ შესაბამისი გრადიენტები. აი ამ ნამრავლს ვამრავლებთ ამას ამ матриცაზე. ოღონ პირდაპირ матриცაზე რო გავამრავლოთ, ხო? პირიქით. აი ამ გეზე უნდა ვამრავლოთ ანუ ამაზე და ამაზე უნდა გავგემრავლებინა. ჩვენ გვინდა რომ გავამრავლოთ პირიქით, ხო? აქედან ამაში რაც შემოდის. ამაზე და ამაზე, ხო? ამ შემთხვევაში თუ ხვდებით, რადგან პირველი კოორდინატი იცვლება, ეს არის პირდაპირ ტრანსპონირებულ матриცაზე ნამრავლი. გრაფიკულად ყველაფერი ძალიან ნათლად ჩანს თუ დააკვირდებით. სინამდვილეში რასაც ვაკეთებდით იქით სვლისას და ახლავთ იქით იგივეს ვაკეთებთ უკუ სვლისას ოღონდ გრადიენტებისთვის. თუ არის ყველაფერი ნათელი ყველასთვის. რამშობაქსა? აი აქ პირდაპირ წერია. აი აქ შეხედეთ რა იცვლება პირველი კოორდინატი, ხო? პირველი კოორდინატი იცვლება და მრავლდება შესაბამის ვექტორის კოორდინატებზე. ამ შემთხვევაში უკვე матриცა ტრანსპონირებულზე ნამრავლია და არა პირდაპირ матриცაზე ნამრავლი. პირდაპირ матриცაზე ნამრავლის შემთხვევაში მეორე შემთხვევაში როგორ ქონდა? ვაი მე აქ თუ დავწერთ Z 2 აი აქ ხო? აი აქ Z-ი ხო? მოდი ისე ვთქვათ. მოდი აქ დავსვათ. ეს Z-ი გამოვთვალოთ. Z მეორე შრის მეორე ლეიერზე ხო? 2 2-ზე. რა იქნებოდა? პირველი შრის პირველი ზონაზე 2 1-ზე მას დაუმატოთ. პირველი შრის
მეორე 2 2-ზე. ესა ჩვეულებრივი მატრიცის ვექტორზე ნამრავლი ხო? აქით მიმართულებით, ეს არის Z2. ანალოგიურად წარმოიდგინეთ Z1, Z2, Z3 მეორე შრისთვის, ხო? თითოეული კოორდინატი ესე გამოითვლება, ესე ჩვეულებრივად ამ A-ს ნამრავლი წონების მატრიცაზე. პირიქით წასვლისთვის წარმოიდგინეთ დელტა 1 და დელტა 2 როგორ გამოითვლება. შემოვალში ნამრავლდება, ხო? ანუ იგივე წონების მატრიცაზე ოღონდ ტრანსპორტირებულზე. ამ შემთხვევაში პირველი კოორდინატი, აქ იცვლება პირველი კოორდინატი, აქ იცვლება მეორე კოორდინატი. მაინც ვერ წარმოიდგინეთ, მაინც რაღაც ისეთი სიჩუმეა. მე მაგალითად ამან ძალიან ისე ძალიან მარტივად დამანახა რა არის backpropagation-ი. როგორ ხდება კალკულაცია, თქვა. უბრალოდ შევატრიალეთ მატრიცა, ხო და რატო შევატრიალეთ მატრიცა? პირდაპირ რომ შეხედოთ ტრანსპორტირებული მატრიცა ნამრავლია. ძალიან ბევრი უნდა გქონდეთ წრფივ ალგებრაში ნაცვლები, ხო? და ძალიან ახლო წარსულში უნდა იყოს ეს ყველაფერი, რომ ერთი შეხედვით ეს ადვილად დაინახო. გადავჭით. ხო. მაგრამ თუ გრაფიკულ წარმოდგენას გააკეთებთ, მაშინ გაცილებით უფრო მარტივი და სანახია რატო ხდება ესე და პირდაპირ გეუბნება, ყველაზე მთავარი ის არის, თუ როგორც აქედან მოვდივართ, ისევე უკან ბრუნდებით ამ დელტას გამოთვლისას. როგორც აქედან თვლიდით აქ ზეტებს, ოღონდ რა თქმა უნდა სიგმოიდში არ ვატარებთ და აქტივაციის არაწფი ფუნქციაში არ ვატარებთ, როგორც აქედან მოვდივართ, ისევე მოვდივართ უკან. რაგზეთაც წავედით, იმისით ბრუნდებით, ნიანგებით. ეს ყველაფერი აქ უნდა და ეს ბები არის ბლეკბორდი. დაფარა, ეს დაფარა თქო და რო გამახსენდეს, რომ ეს ყველაფერი აქ უნდა დავხატო, მაგრამ მე აქვე მივახატე. ეს არის ხოლმე დაფარო, დავხატო მაგით უკვე. აღმოჩნდა რომ ზუსტად იმ chain rule-ის და ზუსტად რაც ვიკოტარებ ხო? რატო? აღმოჩნდა რომ ხო, ყველაფერი ძალიან მარტივად, ეს დელტა ძალიან მარტივად გვეუბნება რომ თურმე შეცდომის ფუნქციის წანაცვლებით წარმოებული არის შესაბამისი დელტა პირდაპირ თითოეულ კოორდინატზე, ხო, თითოეულ ბოდიში, თითოეულ ნეირონზე და ვექტორულად შეგვიძლია ესე ჩავწეროთ, რისთვის მჭირდება ეს დელტა, ხო? და თითოეულ წონაზე, წონით წარმოებული ყოფილი შესაბამისი აქტივაციის წინაშრის აქტივაციის ფუნქციის გამრავლება შემდეგი შრის დელტაზე, შემდეგი შრის გრადიენტზე. ანუ აი ესე რომ წარმოვიდგინოთ, რაც შედის, ანუ აქტივაცია საიდანაც ხდება და რაც გამოდის იქიდან გრადიენტი. აღმოჩნდა რომ ორივე წარმოებული, რომელსაც ვეძებდით, არის ზუსტად ამ დელტას და აქტივაციის ფუნქციების კომბინაცია. იმიტომ იყო ხელმოსაჭიდი დელტა და აღმოჩნდა თვითონ დელტა, როგორც ზევით დავხატეთ გრაფი და ბევრი ვილაპარაკე, ადვილი გამოსათვლელია იტერაციულად. ანუ ეს ნაბიჯი წარმოიდგინეთ, ძალიან დიდი რომ იყოს ეს ქსელი, წარმოიდგინეთ, რომ ეს იტერაციულად მოყვებით და დელტას ძალიან ადვილად ითვლით. სულ რაღაც აი ამ მარტივი ფორმულით. ეს უკვე ანუ ეხლა ვიცნობ ის რაც ვითხარი, რა რა ვითხარი, ხო? ეხლა გიხსნით რომ არა, ეხლა ხო, ეხლა გიხსნით დელტა რატო ავიღეთ? რატო ავიღეთ ეს დელტა სვადი? რატო დაიწყეთ ზეტით გაწარმოება? რატომ ავიღეთ ეს გრადიენტად და რატო არ ავიღეთ რაღაც სხვა? რატო პირდაპირ ამის წარმოებული არ დაიწყეთ? რატო არ დაიწყეთ აი ამით? ან ამით? აი ამურით. ანუ ყოფილა ფუნდამენტური ფორმულები, ეს სხვა შრის პირდაპირ ამოღებული მაქვს ერთ-ერთი წიგნი და რომელსაც ბოლოს გეტყვით და ადრეც გითხარით და ძალიან გირჩევთ რომ ეს წიგნი გაარჩიოთ, ჩვენ შეხვედრა სამას იმსახურება რომ წარმოდგენა შევექმნას. ეს არის შეცდომის ფუნქციის წარმოებული, თუმცა ეს ამაზე ბევრი ვილაპარაკეთ, ბატონო პატამას გითხრათ, ადვილი გასაწარმოებელია, ასე ვთქვათ, შეცდომის ფუნქცია, იმიტომ პირდაპირ ფუნქცია ცხადად გაქვს მოცემული, ფუნქცია ერთი გაქვს და სხვა დიარა გაქვს ძალიან ბევრი. პირველ ბოლო შრის წარმოებულია უბრალოდ. გაქვს იქ თქვათ, უმცირესი კვადრატი გაქვს, თქვათ, ხო, ну, რომელიმე ლოგარითმული ფუნქციის კომბინაცია, საკმაოდ მარტივი გასაწარმოებელია და დაახლოებით აი ესეთ ფორმულა მიიღება, ხო? ეს არის უბრალოდ chain rule, მეტი არაფერი. შეცდომის ფუნქციის წარმოებული აქტივაციის ფუნქციით და
შემდეგ უკვე ამის წარმო ხო შეცდომის ფუნქციაში უკვე ბოლოს წონები იმის იქით აღარა გვაქვს აქედან გამომდინარე შემდეგ წონებზე ვეღარ ვილაპარაკებთ. ხო ამის გაწარმოება უკვე შესაბამისი ბოლო ზეთით ბოლო აჯამით. Да, ყოველი შემდეგ იტერაციას, ყოველ შემდეგ შრეზე წარმოებული სპოვნა ძალიან დელტა სპოვნა აი ამ გრადიენტის ძალიან მარტივი ყოფილა. Да თვითონ ეს გრადიენტი თურმე ყოფილა ერთ შემთხვევაში გადახრით წარმოებული და მეორე შემთხვევაში უბრალოდ წონით წარმოებული უბრალოდ წონით წარმოებული ყოფილა ძალიან ჩვეულებრივი ნამრავლი შესაბამისი გადახრის, შესაბამისი იმის გრადიენტის და შესაბამისი წინა შრის ნეირონის, საიდანაც მოდის ეს წონა. აი ეს არის საიდან მოდის. პირველი არის ადმიტის. და იმახსოვრეთ ეს უმერ ის არის ხოლმე დამაბნეველია ხოლმე ხშირად ხშირად უნდა იმეუროთ ეს რომ და გამახსოვრეთ თუ კარგი მეხსიერება არა გაქვთ რა თქმა უნდა. და ეხლა რა თქმა უნდა წინაზეც და ეხლა ვილაპარაკეთ რომ აი ამით ვითვლით დელტას, ამით ვითვლით თითოეულ წარმოებულს, ეხლა როგორ ვასწავლით მანქანას? ხო კი გვაქვს დელტა, გვაქვს წარმოებული. ვინმეს გააქვს წარმოდგენა როგორ ვასწავლით მანქანას? ქსელს როგორ ვასწავლით? ამ ლეონიდის წარმოდგენა? ხო, შენ ვიცი რო გაქვს. ცდილობ რომ გადავაჩოჩოთ ამ დელტათი. ამ დელტას ვიყენებთ გადაჩოჩებისთვის. ამ წარმოებულს უბრალოდ თითოეულ წარმოებულს ვიყენებთ გადაჩოჩებისთვის. რაღაცნაირად ამ ცვლაც ან ზევით წავიყვანთ, ან ქვევით წავიყვანთ. ზუსტად ამისთვის ვიყენებთ ეგრეთ წოდებულ მიუს, მიუც რა თქმა უნდა ვერ დავწერე და მე ქვევით ბერძნული მიუ იქნება, ეხა პროგრამულად ჩავწერე მიუ დავარქვი. ვიყენებთ რაღაც მიუს, რომელსაც ერქმევა learning rate-ი, ხო, რაღაცას ხომ უნდა გავავლოთ პირდაპირ წარმოებულს ხო გადავაჩოჩებთ, ხო? რაღაცას ვარვალოთ, რომ მანძილი ავიღოთ, ნაბიჯირო მივიღოთ. და დავქმნათ. თითეულ ეგრე ვთქვათ, გადახრას გადავწევთ ამ learning rate-ით, თითოეულ წონას გადავწევთ ამ learning rate-ით. რა თქმა უნდა, აქ იგულისხმება, რომ ეს წონაც და გადახრაც არის მატრიცა და ვექტორი. და ეს ოპერაცია იგულისხმება მის თითოეული მნიშვნელობისთვის, ხო, თითოეული კოორდინატისთვის. learning rate-ი შეჭევა საკმაოდ რთული და ესეთი ეშმაკური საკითხია. ესაი აი გრადიენტი ჯოხჭაყო გრადიენტი გადაწევი იმ ჯოხში. კი კი კი. კი. ზუსტად 8 წალში პარტას აქვს ხოლმე არაჩვეულებრივი მაგალითი. კი კი. კი, მაგრამ ზოგადი წარმოდგენა იურავთ, რომ წარმოიდგინოთ ჯოხით, უბრალოდ მივდივართ და თამზომავთ წყალს, რამ სიღმეა, რომ არ დავიძიროთ, ხო? გზას ვეძებთ, რომ ახლოს მივიდეთ და ამ ჯოხით ვეძებ და უი აი აქ რა არის აქ არ უნდა გადავიდე მაგრამ learning rate-ი აი ხა ჯოხი რო სულ ესე ვაჩოჩო ხო შეიძლება სამი დღე ვერ ამოვიდე იმ წყლიდან ხო 1 მეტრი ვერ გადავდგა ნაბიჯი ამ ძალიან პატარა ჯოხი წარმოიდგინე აქ გავზომა მეორეა რომ ძალიან დიზე ხა იქ ჯოხი იქ თუ ჩავარდი აქ შეიძლება ჩავარდე წყალში უბრალოდ ერთია რომ ამ ჯოხ ამ learning rate-მა შეიძლება უბრალოდ ექსტრემუმთან ისე გაგატაროს ექსტრემუმთან ვერ მიხვიდე 1 ბიჯით უკვე გადახვიდე იმაზე რა ქვია მინიმუმი და ქვევით მოდიოდე და წახვიდე ზევით ისე რომ ექსტრემუმი ისე გაიარო და ფაქ ვარ მიწერი აქ. საშოზე მაქ. მოვდივართ და თქვა დიდი ნაბიჯებით მოვდივართ. მოვედით აქ, მოვედით აქ, მოვედით აქ. ისე გავიარე ექსტრემუმ ვერ გავიგე. მეორეა რომ ძალიან პატარა. კი შემეცვალა მიმართულება. ხო, მაგრამ შენ უკვე უკან დაიწყანო. ახლა პირიქით უნდა წამოვიდე. ახლა პირიქით იგივე დიდი ნაბიჯებით წამოვედი, გადმოხდი ახლა აქით. მე რა გადმოხდი? მე რა ასე გადმოხდი? და შეიძლება ექსტრემალურად ფაქტურად ვერ მივიდე. მეორე, და შეიძლება საერთოდ ვერ მივიდე, იმიტომ რომ დახრა არ მქონდეს. და მეორე, და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან პატარა ნაბიჯებით მივდივარ. ამ შემთხვევაში შეიძლება საუკუნე ვასწავლო მანქანას და ვერასდროს ვერ მივიდე ექსტრემალურად. ანუ learning rate-ის შერჩევა საკმაოდ რთული საკითხია, არ არის ეს მარტივი საკითხია. არის რამდენიმე ცდები, დატარდება. რა თქმა უნდა, გამოყენებულია წინა პრაქტიკები, გამოყენებულია გამოყენებითი მათემატიკის, გამოყენებულია გამოყენებითი მათემატიკის აპარატი, რაც გვაძლევს საშუალებას, რომ სხვადასხვა შემთხვევაში დამოკიდებული იმაზე, რა წონა გვაქვს, რა ფუნქციები გვაქვს, რა აქტივაციის ფუნქციები გვაქვს, რა შეცდომის ფუნქცია გვაქვს, დამოკიდებული ყველაფერ ამაზე ვარჩევთ learning rate-ს, ამას ეძახიან ჰიპერპარამეტრებს. არსებობს ესეთი მიდგომაც, რომ გზადაგზა შეიცვალოს learning rate-ი, თუმცა კლასიკურ შემთხვევაში ადაპტიცი ხო, ანუ
ადაპტით ნიშნავს რომ შეარჩიოს გადაგზავნა რა იმას გრადიენტიდან გამომდინარე ეს ამ და გადახდა დაინახე რომ ამადენის გეწავდი ხო? ხო, ეხა შეამცირე. ისე უკვე დაინახე. ხო, საიდანაც არ მოხდა და აი აი ხლა არ შეწავდა. კი, კი. ხო გეუბნებით, არსებობს აი ესეთი მიდგომაც რომ ლენინგრეიტი კი, ლენინგრეიტი შოდი კი. გრადიენტი ამ ეს დაქანელა და ყოველ გაწორება, ხო ლენინგრეიტი ყოველ შეამცირა. კი. მართალი ძანდებით. კარგია. ეს უბრალოდ ვილ წარმოსადგენია ვიდრე ის რაღაც საშინელება გრაფი ხო ეს უბრალოდ მათი წარმოიდგენს ადამიანს, მიხვდება რაზეა ლაპარაკი. მე ხო წინაზეც გირჩიეთ და ეხლაც გირჩევთ, რომ კლასიკური რაც არის machine learning-ი, კლასიკა ის გაიაროთ. ეს კურსი პირდაპირ აი არაჩვეულებრივად ხსნის. ყოველ შემთხვევაში ჩემთვის და ბევრისთვის Andrew Ng-ის კურსერაზე Andrew Ng-ის კურსი coursera.org შევძანით machine learning ქვია პირდაპირ კურს არის სტენფორდის უნივერსიტეტის და იწყება წფივი რეგრესიით კლასიფიკაცია რეგრესიით გადადის მე ლოგისტიკურ რეგრესიაზე რაც არის ზუსტად ჩვენი სიგმოიდის ფუნქციის გამოყენება უნდა ნეირონულ ქსელებში ამ პირდაპირ ჩვეულებრივად ფუნქციონალურად მიუდგები ამ საკეს ერთ ფუნქციას იკვლევ ერთ ფუნქციით უახლოვდები პრინციპში კაც ერთი ფუნქციაა მაგრამ ჩათვალეთ რომ ერთი ჯარისკაცი ყავთ ხო მოუყევი რა ნეირონების შემთხვევაში ბევრი ჯარისკაცი ყავს ბევრი შრე გაქვს და შემდეგ იქ არის რა თქმა უნდა ნეირონულ ქსელებზე საუბარი ნეირონულ ქსელების ახსნაც არის ძალიან კარგი და ზოგადი წარმოდგენა რომ შეგეკვნათ რა არის machine learning-ი და მე უკვე რა არის ნეირონული ქსელები რა არის თქვა gradient descent-ი რა პრობლემები წარმოიჭრება რა და რა მიდგომები არსებობს რა არის რეგულარიზაცია რა არის overfitting-ი ძალიან კარგი იქნება თუ ამ კურს გაივლით შეიძლება ესეც რომ ახლა ჩვენ ვისაუბრებთ აქ ასია თუ ისია წარმოდგენა ადამიანს ექმნება უკვე რაზე არის რა ხდება როგორ ვასწავლით რა არის learning rate-ი, რა არის თქვა backpropagation-ი, რაღაც წარმოდგენა ექნება ადამიანს, რატო ვითვლით gradient-ს, რა არის gradient-ი, როგორ ვითვლით gradient-ს, როგორ ვაკეთებთ ნაბიჯს და მეორე უკვე მიუბრუნდეს ამ კურსს და შედაებით უფრო მარტივად გაიგოს ეს ახალი თემა. თუმცა მე მაგალითად არავითარი პრობლემა არ შემოქმნია, რომ ჩავრთე Andrew Ng-ის კურსი ძალიან თავისუფლად და კარგად აღვიქვი, რაზე იყო ლაპარაკი. არ გამიჭირდა. კვენც ესევე გირჩევთ, იმიტომ რომ მეტნაკლებად მათემატიკაზე კალკულუსზე ყველას აგვაქვს წარმოდგენა და კურსი ძალიან კარგად მიდის, ეს Andrew Ng არაჩვეულებრივად ხსნის, ეხლა არის Baidu-ში deep learning-ის ასე ვთქვათ კვლევარი, machine learning-ის და deep learning-ის სფეროში არის მეცნიერი ეს ადამიანი, საკმაოდ ისეთი ცნობილი მეცნიერია. მე გირჩევთით რომ მაგის კურსს უყუროთ. ჩვენ კლასიკურ შემთხვევაში learning rate-ს ვიღებთ ერთხელ და ვაფიქსირებთ და თქვათ ამით სწავლობთ. თუმცა, როგორც აღნიშნეთ, კი, არის ესეთი adaptive learning rate-ი კონდეს. Ну, ეს არის ძირითადი და ფუნდამენტური ფორმულები, რომელზეც ვილაპარაკე, ეს არის უკვე გამომავალი შეცდომის წარმოებული პირველ შრეზე, ყოველი შემდეგი შრე იტერაციულად ძალიან მარტივად აი ამ ფორმულით ითვლება. თითეული წანაცვლები წარმოებული ყოფილა შესაბამისი აი ეს დელტა დელტას მნიშვნელობა და თითეული წონით წარმოებული ყოფილა საიდანაც მოდის ეს ჩვენი წონა ესე რომ ვთქვათ იმ შესაბამისი აქტივაციის ფუნქციის ნამრავლის შემდეგი შრის სადაც მიდის იმის დელტაზე რა შეეხება სტოკასტიკურ gradient descent-ს ესეც შეგხვდებათ როდესაც იმპლემენტაციას მოკიდებთ ხელს აქ უბრალოდ საუბარია იმაზე რომ მოდი ჩვენ რაც ვილაპარაკეთ, ავიღეთ კონკრეტული მნიშვნელობა, შემავალი ერთი ვექტორი და შევადარეთ ის, რაც უნდა ყოფილიყო, ხო, იმ ვექტორს და ამით ავაგეთ შეცდომის ფუნქცია. მოდი, ერთი კი არა ვიღოთ და დიდი დრო კი არ დავხარჯოთ, ავიღოთ რამდენიმე ვექტორი. მაგალითად, ავრჩიოთ ესეთი ბევრი მაგალითი და ავიღოთ ესეთი ზომა მინიბატჩს ეძახიან ხოლმე m-ი. ვთქვათ. და ავიღოთ m-ცალი მნიშვნელობა, შეუშვათ შესაბამის m-ცალ მნიშვნელობას, რაც უნდა გამოსულიყო, გადავადაროთ. მაგალითად, რო შევიდა 5-იანი, უნდა ყოფილიყო 5-იანი, ხო? მაგრამ გამოვიდა რაღაც სხვა მნიშვნელობა. რო შევიდა 4-იანი, ავიღოთ 1 2 3 4 სურათი
შესაბამის მნიშვნელობა ხო ვიცით, მაგას ეძახიან labels, ანუ იარლიხს, ხო? გვაქვს სურათი. ერთი, ბევრი სურათი გვაქვს ერთიანი, ხო? სხვადასხვა ნაირად დაწერილი და უბრალოდ იმას აქ იარლიხი, ყველა სურათი არის ერთი. უნდა გამოსულიყო ერთი, გამოვიდა რაღაც სხვა. ხო? არა, ერთი კი არ შეუშვათ და მე კი არ დავიწყოთ შეთქმულაზე ლაპარაკი, შეუშვათ რაღაც ასე ვთქვათ, პორცია პორციათ. და უკვე შეცდომა იყოს რაღაც საშუალო. აი ამ ჩვენი X-ების საშუალო შეცდომა ავიღოთ. ძალიან მეტი მინიბათის შემთხვევაში იღებენ საშუალო შეცდომას და დავიწყოთ, გაუშვათ, გამოთვალოთ თითეული Z-ი, გამოთვალოთ თითეული აქტივაცია, ოღონდ კონკრეტული X-ისთვის. აი ხა ბაჩისთვის ავიღე ეს გამოთვალე უკვე ყველა X-ისთვის, რაც ბაჩი იყო. გამოთვალე შესაბამისი გრედიენტების ბოლოშრეზე. გამოთვალე თითოულშრეზე იტერაციულად უკვე გრედიენტები თითოული X-ისთვის, ამ ჩვენ ბაჩში, რაც იდო, ამ ჩვენ პორციაში, რაც იდო. და წავანაცვლე, გავაკეთე gradient descent-ის ოპერაცია, ხო? ეს არის ჩვენი learning credit-ი, ეს უბრალოდ ალგებრულად, რადგან M-ზე იყო გაყოფილი, უბრალოდ ნიშნულში ავიტანე, რიცხვში ავიტანეთ და გავაკეთეთ აი ესეთი წანაცვლება. წონისთვის, წანაცვლება გადახრისთვის. ამ შემთხვევაში წონა და გადახრა არის ცვლადი, უკვე ბევრი ნიშნულობისთვის. ერთი პორციისთვის. ხო, ამ ჩვენ ეხლა რაც დავწერეთ, ინტუიციურად ხო, ეს რა უნდა ვქნათ, ხო, თითოულისთვის გამოთვალოთ, ან ლუპი გავაკეთოთ. კიდე მეორე იტერაცია გავაკეთოთ, ხო? ყოველი M-ისთვის ეს გამოთვალოთ, ოღონდ მე გავასაშუალოთ აქ, ავიღოთ ეს საშუალო ნიშნულობების შეცდომების და ვაკეთოთ gradient descent-ი, ხო? ფაქტობრივად ლუპს ვაკეთებთ. Ну, თანამედროვე კომპიუტერები, რა თქმა უნდა, ამას პარალელურად აკეთებენ, ისევ და ისევ ბევრი პროცესორის და ბევრი გრაფიკული პროცესორის საშუალებით. და აქედან გამომდინარე, რასაც თუ მოკიდებთ ხელს რომელიმე თანამედროვე ბიბლიოთეკას, ძირითადად იქ იქნება ამის როგორც ვექტორად და მატრიცებად წარმოდგენა. ეხლა აქ კიდე არ დაგღლით. Ну, ეხლა იმის ვექტორები და მატრიცები დავწეროთ, მაგრამ როგორც წინაზე ვილაპარაკეთ, როგორც ამდენი ხანი ვილაპარაკეთ, უბრალოდ თქვენ შეგიძლიათ ეს აიღოთ, თქვათ, რაღაც ბაჩი, მინი ბაჩი, M-ცალი მნიშვნელობა, აქ თითოეული რა არის? კი, და პარამეტრი რა არის? მათემატიკურად რა არის ჩვენი პარამეტრი? ვექტორი. თითო პარამეტრი კი არ არის ეს. შემავალი მნიშვნელობა, რომელსაც ბევრი პარამეტრი აქვს. და ფიქსირებული პარამეტრი აქვს. არ არის ეს ცვლადი ვექტორი, ყველას აქვს ფიქსირებული პარამეტრი. ხო? რა თქმა უნდა, პიქსელების რაოდენობა, რაღაც, ну, ანთებული და ჩამქრალი პიქსელების რაოდენობა, ხო? ან რაღაც მახასიათებლები, ფერი, თქვათ. ანუ ეს ვექტორების ვექტორი რა არის სხვანაირად? ძალიან კარგი, მივედით. ისე მატრიცა. ეს შეგვიძლია როგორ წარმოვიდგინოთ, როგორც მატრიცა. და აი ეს ოპერაციები X-ის მაგივრად, აი აქ X-ი რომ მოვაშოროთ. აი აქ თითოეულში X-ი მოვაშოროთ. უკვე მივიღებთ მატრიცებს. მატრიცებს, ცოტა რთულს. და ხო, უკვე გამოთვლა, რადგან პარალელური კომპიუტერები არსებობს, პარალელურად ხდება. პარალელურ კომპიუტერებზე, GPU-ებზე, უბრალოდ ეძახიან general purpose GPU-ს, ხო, GPU other. ხო, თუ არ ვწდები ეს აბრუნებ და ადრე პასუხს პირდაპირ მონიტორზე უშვებ და, მაგრამ თანამედროვე GPU-ები პროცესორში გიბრუნებენ პასუხს. ბევრ კალკულაციას ადგილზევე აკეთებენ და სინამდვილეში პროცესორში წაელოდებიან, იმიტომ რომ ყოველთვის რო პროცესორში დაბრუნდეთ და ისევ GPU-ში გააკეთოთ კალკულაცია, თანამედროვე ბიბლიოთეკები ესე არ აკეთებენ. იქვე ხდება ყველაფრის გამოთვლას, იმიტომ რომ მაგას ზოგჯერ ჯობია რომ ისევ პროცესორმა იმუშაოს და არა GPU, იმიტომ რომ დრო მიაქვს წინ და უკან მონაცემების გადათამაშებას, ტარებას. თუმცა საბოლოო პასუხს რაღაც ჯერზე უკვე პროცესორში გიბრუნებს და ეგ გაძლევს შენ საშუალებას, რომ უკვე GPU გამოიყენო არამხოლოდ გრაფიკის დასამუშავებლად, არამედ general purpose, ანუ ზოგადი კალკულაციებისთვის. იმპლემენტაციები რაც არის, როგორც ადრე ჩამოთვალეს, ანუ TensorFlow, Torch, Caffe, DeepLearning4j და სხვა მრავალი უამრავი იმპლემენტაცია, ძირითადად სულ ყველა mini batch და stochastic gradient descent იყენებს, ვიდრე თითოეული ელემენტის აიღოს და ამუშაოს, მე კიდე თითოეული კონკრეტული მნიშვნელობა ზე გამოთვალოს gradient-ი, გამოთვალოს გადასვას წონები, მე კიდე და მე კიდე.
მინი ბაჩის ზომა შენ შეგვიძლია სწავლის რომ შემოთითებ კონკრეტულად. ამასაც რა თქმა უნდა სხვა ვარიანტით იღებ ამისთვისაც არსებობს. არსებობს მაგალითად ნისტის შემთხვევაში გაქამდენი ნეირონი ამდენი ნისტი იცით ხო რა არის? ეს არის ხელი დაწერილი რიცხვების ამოცნობის ბიბლიოთეკა ესეთი მე წინა იმაზე ვაჩვენე კიდეც იმპლემენტაცია გვაქვს ჯერ დაწერილი. ხო. ხო, ხო. ხო, ნუ ნისტი არის ხელი დაწერილი რიცხვების ბიბლიოთეკა, რომელსაც ასწავლი, მე შეწერი რიცხვს აძლევ და ის გეუბნება ეს 5-იანია, 7-იან 0-დან 9-მდე. წლის ჩათვლით, 10-მდე. ნისტის შემთხვევაში ყველაზე კარგი ვარიანტი რაც არის თქვა, ფიანოში ან ტენზორფლოუში აგებულია ხო, იქ პირდაპირ გეუბნებიან რომ ლენინგრადთან აიღეს, მინიბაქად ბაჩათ აიღეს. და ის მართლა სწავლობს და არაჩვეულ შედეგს გაძლევს. ძალიან ბევრი რამე ჩვენ შემთხვევაში ეს ყველა არის უფთა მათემატიკა. ხა ლაპარაკობთ მე და თენგო და ადრეც შეგათ მიფიქრია კიდეც ამაზე და მე მგონი არგუმენტირებულადაც რომ თუ ჩვენ ავიღებთ უფთა მათემატიკურ მოდელს, ვასწავლით მანქანას, ის გახდება ზუბრიაჩკა. იმას ეცოდინება მხოლოდ ზეპირად. უფთა მათემატიკური მოდელით მანქანას ეცოდინება მარტო ის, რაც ვასწავლეთ. ის ვერ განაზოგადებს. ჩვენ შემთხვევაში ოვერფიტი ხო, ოვერფიტზე შემდეგში ვილაპარაკებ რეგულარიზაციაზე და დროპაუტზე. რაც და მინდა რომ უკვე კონვოლუციურ ქსელებზე რომ ვილაპარაკეთ, მინდა კონვოლუციაში ბეკპროპაგეიშენი როგორ ხდება? ზუსტად ისე როგორც აქ. უბრალოდ იქ მატრიცაში ცოტა ელემენტი გაქვს. ყველგან წერია რომ კონვოლუციაში ხდება ასე. ძალიან ადვილია. და ერთი ორი სტატია უნდა ხე რატო ხდება ასე? მოდი და განვიხილოთ და ეს სტატია წავიკითხე და ნათლად და კარგად სხვათა შორის ის ერთი გრაფიკი იმ სტატიიდან მქონდა მსუნთლიანად ამ წიგნიდან არ მაქვს. ხო ძალიან ბევრ შემთხვევაში ეს ჰიპერპარამეტრები წინასწარ ცნობილი ამას ეძახიან ხოლმე rule of thumb ხო ან state of the art. ანუ რაღაცაზე არის ცერის კანონი, ანუ დაუწერელი კანონი რომ ესე აიღეთ და არის კიდე state of the art, ანუ ხელოვნების ნიმუშამდე მიყვანილი, ანუ ყველაზე კარგი შედეგები არქიტექტურები, რომელიც გეუბნება რომ გამოიყენა ესეთი ჰიპერპარამეტრები და მიიღებ ამ შედეგს, გამოიყენა ესეთი არქიტექტურა, მიიღებ ამ შედეგს. ჯერჯერობით ძალიან ბევრი სტატ მე და თენგოც დღეს ახლა კიდევ ლაპარაკობდით, ანუ ესეთ პირდაპირ ნათელი რომ ამას გავაკეთებ და ამას მივიღებ და ამით გავაუმჯობესებ, ესე პირდაპირ, ესე ზოგადი არ არსებობს თეორია. თუ ჩვენი შეხვედრიდან რაიმე მსგავს შედეგს მივიღებთ, ჩვენ ვიქნებით ახალი მაფია ნეირონული ქსელების. ხო, არის ნეირონ network მაფია, მე წინაზე ვილაპარაკე, ხო, ჯოფრი ჰილტონი და მისი ჯგუფი. და ჩვენ ვიქნებით ახალი მაფია ესეთი, ახალი განხრა გოზანოსტრის. ხო. ხო, კითხები. გისმენთ. შეცდომის ფუნქცია თვითონ, აჯამული ან უარყოფითი ან დადებითი, ხო? შეცდომა არ არის კი, გადახრა შეიძლება იქითაც მოხდეს და აქითაც მოხდეს. ოღონდ თვითონ ფუნქცია ჩათვალე თუ ზევით ხდება ეს გადახრა და გადმოხრა. თვითონ შეცდომა უნდა იყოს ისეთი ფუნქცია, რომელსაც ექსტრემუმი არ იქნება, ან მინიმუმი უნდა ქონდეს, ან მაქსიმუმი. ან კვადრატში შეცდომის ფუნქცია თუ გახსოვთ, ორივე ფუნქცია არის ისეთი, რომ ან სუდადებითი უნდა იყოს. აი თქვათ, უმცირეს კვადრატთა მეთოდი. ეს რო იყოს შეცდომა, აკვა კვადრატში ჯამავთ თითეულელები, თითეულ კოორდინატზე შეცდომა. აკვა კვადრატში ჯამავთ და ყოფთ საშუალო ნიშნულობას. ან მოდული ავიღოთ, ან კონცენტროპიისა, კონცენტროპიის ფუნქცია, ან ლოგარითმი. მათემატიკურ აპარატს ყველაზე კარგი ის ნიშნულოვანი ის არის რომ ეგ უნდა გაითვალისწინოთ რომ მათემატიკურ აპარატს ჩვენ ისე უყენებთ
ადვილად გავაწარმოოთ, ადვილად ვიპოვოთ მნიშვნელობა. არ იყოს ფუნქცია ესეთი, აი მოუთინიერებელი ფუნქცია არ იყოს. ზუსტად მსგავსი შემთხვევები, თუნდაც აი ყველაზე მარტივი ხო შემთხვევა რომ შეცდომა გაგვინულდეს, არ გაწარმოვდეს. Ну იყოს რაღაც დონეზე უצვეთი ფუნქცია, რაღაც დონეზე ყოველ შემთხვევაში წეტილონათ ადვილად გავაწარმოოთ, ხო? ეს ყველაფერი არის მაგისთვის მოგონილი, ამისთვის ვიყენებთ სიგმოიდს, ამისთვის ვიყენებთ კროსენტროპის, ამისთვის ვიყენებთ ბოდიში ჰიპერბოლ ტანგენსოიდს და ბოდიში არა, იმას softmax-ს ამისთვის ვაკეთებთ ზუსტად softmax-ით და არა სხვა ფუნქციით. რატო იყენებთ exponential-ს და შეგვიძლია რა თქმა უნდა ისეთი ფუნქცია სხვაც მოძებნოთ, ასე რომ დარაცხადი ფუნქცია მივიღოთ, ისეთი აღწეროთ. ისეთი რომელიც საკმაოდ მოხერხებულია კარგი შედეგი მოგცეს და ალბათობა დაგვითვალოს 0-დან 1-მდე. ყოველთვის ვეძებთ ისეთ ფუნქციას, რომ არც წვადი დაუწვათ და არც შამფური. მარტივად რო გითხრათ. ისედაც არ ამარტივი ცხოვრება არ გავირთულოთ და თან ეს ფუნქცია აბსურდამდე არ მიგვიყვანოს ამ ფუნქციას. ხო, ძალიან კარგი იქნება, რომ თქვენ უბრალოდ აუცილებელი არის დამტკიცებით, მაგრამ გადახედოთ უნივერსალურ აპროქსიმაციის თეორემას. რომელიც ამბობს, რომ აი ესე უხეშად რო ვთქვათ, და არ ვთქვათ კომპაქტზე განსაზღვრული ფუნქციები, ვთქვათ, რომ უწყვეთ ფუნქციას ყოველთვის შეგვიძლია აუგოთ ისეთი ნეირონული ქსელი, რომ მიუახლოდეთ, აი ამ ნეირონული ქსელის ფუნქცია, ამ უწყვეთ ფუნქციას შეგვიძლია ყოველთვის მიუახლოდეთ ნეირონული ქსელით. ეს მათემატიკაში ესეთი თეორემა, უნივერსალური აპროქსიმაციის თეორემა, სინამდვილეში უწყვეთ ფუნქცია უნდა იყოს კომპაქტზე განსაზღვრული, კომპაქტური ფუნქცია უნდა იყოს, თუ ინვეს მათემატიკა ასე კარგად გახსოვთ და რაღაც პირობებს საკმაყოფილებდეს, მაგრამ ყოველთვის შეგვიძლია მიუახლოდეთ უწყვეთ, ასე ვთქვათ, უწყვეთ შემოსაზღვრულ ფუნქციას, ყოველთვის შეგვიძლია მიუახლოდეთ ნეირონული ქსელით. სინამდვილეში რეალურ ცხოვრებაში ფუნქციები შემოსაზღვრულია, ხო, შემოსაზღვრულას ესე პირდაპირ ვერ ვეთამაშებით. რეალურ ცხოვრებაში ფუნქციები შემოსაზღვრულია, სასრულიც არის, ხო? ძირითადად ვცდილობთ მიუახლოდეთ უწყვეტი ან კარგი ფუნქციებით, მოსახელთებელი ფუნქციებით და შეცდომა გავანოვოთ და შეცდომას სწავლებადია ზოგადად ნეირონული ქსელი. ამას გვეუბნება პირდაპირ უნივერსალური აპროქსიმაციის თეორემა. კარგი იქნება თუ გადახედავთ ამას. უბრალოდ ისე მაინც თეორიის დონეზე. ხო, კიდევ კითხვები თუ არის? შემდეგში მინდა რომ ვილაპარაკოთ რეგულარიზაციებზე, მინდა ვილაპარაკოთ ეპოქებზე, ესე ვთქვა, ტრეინინგის ეპოქებზე, როდესაც თლიან დატას ვიღებ ჩვენ, გადავა ტრეინინგებთ, მე კიდევ მეორე ეპოქას გავატარებთ, ანუ თლიანად გავვლით ამ ჩვენ ტრეინინგსიც კიდევ ერთხელ. როგორ ავირიდოთ თავიდან სხვადასხვა შემთხვევები, როდესაც ხდება სწავლა და ზუსტად მორგება იმ ჩვენ ტრეინინგ სეტზე და არ ხდება უკვე განზოგადება, როგორ შეგვაქვს ესე ხელოვნურად, როგორ ურევთ ტვინს ჩვენს ნეირონულ ქსელებს და ამის რა მექანიზმები არსებობს, ამის მათემატიკური აპარატი, ოღონდ რა თქმა უნდა ისეთი ბევრი მათემატიკით არა, რომ ყველაზე რთული და ყველაზე მეტი მათემატიკური აპარატი კლასიკურ ნეირონულ ქსელებში, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, ყველაზე რთული და მეტი მათემატიკური აპარატი გჭირდება აქ, როდესაც საუბრობთ backpropagation-ის სწავლებაზე. დანარჩენი უკვე საკმაოდ მარტივია. ესეც რო გაიხსენოთ, არ იქნება ორიგო. აქ ვინც ავართ, ყველას ხო გვაქვს მათემატიკური ბექგრაუნდი, ესე ვთქვათ. ხო, მაგრამ თქვენ არ ვიცი ახლა და ამიტომ გითხოვთ თქვენს. ვინმე ხო არ მუშაობ თეორიულ მათემატიკაში? ან გამოყენებთ მათემატიკაში? მე უბრალოდ ვისაც არ ვიცი, თუ მე მგონი შეგვია დაისხო ვარ პროპაგეიშენი და ის შეიძლება გადიოდეს ესენი. ხო, ისე ისებს ფორმა პროპაგეიშენი. ხო, ნუ არ არის აქ აუცილებელი რომ დაჭდეთ და მთლიანად ბივი ალგებრა გამოიმეოროთ და მთელი ეს ამოცანები აკეთოთ და დაიწყოთ თქვა იქ ბივი განტოლებების სისტემებით. არ არის აუცილებელი. უბრალოდ თუ რაღაც შეხება გქონიათ, გზადაგზა ყველაფერს გაიხსენებთ, არ არის რთული. ამ მთლიანად ალბათობა თეორიას ან სტატისტიკას ჩაუვლი და მთლიანად ისწავლოთ. გზადაგზა ყველაფერს გაიხსენებთ. ასე თუ ისე ბევრი რაღაც ამ ზემოთ ჩავეკვლი და ნუ რა თქმა უნდა მათემატიკური ანალიზიდან, კალკულუსიდან და ზოგადად მათემატიკური ანალიზიდან და გამოყენებით მათემატიკის სხვადასხვა დარგებიდან საჭიროა, მაგრამ და რიცხვითი ანალიზიდანაც ხშირად, იმიტომ რომ ზუსტად რეგულარიზაციებისთვის და მიახლოებისთვის და საკმაოდ რთულ შემთხვევებში იყენებენ სხვადასხვა რიცხვითი ანალიზის მეთოდებს, ხო?
ერთ-ერთ ქუჩაში ინდივიდი თვითონ ამბობს მოყავს ფორმა ესე თვითონ რა ზავიცი უბრალოდ აიღეთ და გამოიყენეთ ხო და არის ესეთ შემთხვევით მაგრამ არ არის აუცილებელი თავარი მე ვთვლი რომ ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი რო აღიქვა ეს სფერო არის ის რომ გაიმახვილო ინტუიცია ესე ვთქვა და გაიმახვილო წარმოსახვა რა ხდება შიგნით და ამისთვის მაგალითად მოყვა ხო ბატონმა პატამ არაჩვეულებრივად როგორ ხდება ბექპროპაგეიშენი თავის დამტკიცებით თქვა როგორ ხდება ახლა მოუყევი მე აბსოლუტურად სხვა მხრიდან ვეცადე ხო დამენახებინა რომ აი უბრალოდ გრაფიკულად წარმოედგინეთ ამას ჩავეჭიდეთ მოვკიდეთ ამ ცვლად ხელი თურმე ადვილი ამ გრადიენტს ამ წარმოებულს ხელი თურმე ადვილი გამოსათვლელია თურმე არაჩვეულებრივად პოულობ და არაჩვეულებრივად ითვლი მე იმით დანარჩენ წარმოებულებსაც აი ესეთი მიდგომით მოვედი მე აი ესეთი მიდგომით მივდექი და ვცდილობ რომ სხვადასხვა ვცდილობ რომ სხვადასხვა მხრიდან მოუაროთ საკითხს რომელიც საკმაოდ რთული ასახმელია მაგრამ თუ გაიმახვილებ უკვე ამაში წარმოსახვას ხო მე ინტუიციაც მახვილდება და ძალიან ბევრი ქსელი უკვე როდესაც თქვათ არქიტექტურას წაიკითხავ თუ ეს არის ესეთი და ესეთი ქსელი გვაძლევს ესეთ და ესეთ შედეგს ან თქვენ თვითონ მოგიწევთ უკვე არქიტექტურის შექმნა ამ დროს წარმოსახვა და ინტუიცია ძალიან ბევრია დათა სენს ჯორჯიასე წინაზე არის კი? წინაზე არა, იმის წინაზე. იმის წინაზე იყო ეს. იმის წინაზე ვიყავ, ხო და აი ეს უბრალოდ იმის წინაზე არის აქიდან ვერ წაშლი. ჩანაწერი. ბატონო, სათვის იმაზე არა, რამოდენი მიჭოს. სტარტაპი არ დაან და რო წარმოი წარმოგინასაც შეიძლება რა, იქ თუ რაღაცა უნდა ვერ წარმოიგინე. კი, ლაპარაკო გესმის, რას ლაპარაკო გესმის, რომ მეორე თემა ამბობ. გადიხარ და გავიწყება. ხო. მე გესმის ვარი და იცის ხო? სუსტად ამიტომ ვცდილობ ჩვენ რო სხვადასხვა კუთხით გაგანახოთ, რომ მარტო გესმისთან იცის ხო? აი, იგივე ტრანსფორმირებულზე რაღაცაზე რა წარმოიდგინეთ, რომ დამჭირდება გამერსა, ხო, მივხვდი ტრანსფორმირებულ მატრიცას, მაგრამ ეხა უკვე ის რაზეც შევაპარაკოთ, აფის წარმოდგენა გამიჭირდა რა. ანუ ვერ წარმოვიდგინე დღეს მაგულობა. ماشي მენდე სიტყვაზე და გზადაგზა წარმოიდგინე. აი, გონე ადვილი იქნება, რომ აი თავიდან ახ ლოგისტიკური რეგრესია რა არის, რეფორმერ პროპოგეიშენი რა არის და მე როგორ ეს ხო და აი მაგ ყველაფერს რა ბეკროპი შეიძლება გადავყვე რა ადვილი იქნება მე მაშინ ენდურენჯის კურსი აიღე ჯობია დაიწყე ენდურენჯის კურსი და თან ჩვენ ლექციებსაც დაესწარი ეხლა ჩვენ რო დავიწყოთ თლიანად მაშინ ლერნინგის ნულიდან კითხვა მაშინ დიპ ლერნინგ თბილისის მითაფის აზრი დაიკარგება მაშინ ჩვეულებრივად კოლეჯივით გავაკეთოთ და წავიკითხოთ ლექციები ვისწავლოთ და არა ზოგადად ვამბობ ზოგადად ჩვენი შეხვედრების ვიდეოები იღებთ და data science georgia-ზე ვდებთ და ალბათ მითაფ კომზეც დავდებთ ხო ჩვენ იმაზე რა ქვია მითაპ კომზე წავტვირთოთ ხო? ვიდეოები ხო? მერაც ჩავიწერე, მეგონი ერთი არა გვაქვს მარტო დამონტაჟებული ეს პირველი რაცი ხო? აჰა. დანარჩენი გვაქვს, ხო და თადება შეიძლება ის სინერგიები რაც ის ის ხო? ეს მაგალითად შეიძლება? ხო, თადი მე შევწავლე. მესამე. რევანსიც არის სინერგიებიც და რამდენი ხო აი ნაწილები რა, უბრალოდ გვაქვს მე ხო ეს ტრამის ვარ დღესაც ლევან მეგლაპარაკა მამაზე თუ გაწარმოდეს ხო ამ სიგაკეთებს შეიძლება ვიზუალურად კიდევ უფრო გამაზე თქო და რომ გამოჭიდება ყველაფერს და შეიძლება ერთხელაც მოვაღოთ კი ბატონო რაღაც მე გავაკეთოთ რომ სხვაც რომ ნახავს იმისთვისაც ალბათ ხო არა ფორმულები არა მე ვთქვი ვიზუალური რა ხდება? ან ფორმის და ფორმულებით დაგვანახე ვიზუალური ნახატები თუ არა? კი ბატონო, თავარი იგივე ტრანსფორმირებული ტრიალდება უბრალოდ აბრუნდება დიაგონალზე და ამ მარტივი იქნება. ეგრევე სამგენი. როგორ უნდა დავიწყო აქ სხვაში? დავიწყოთ. რისთვისაც ესენი დავხატე, თქვათ და ესენი მოვიტანე, არის ის რომ ზუსტად ეს აი ეს რო დაგვენახა. კი, ეგ ნაწილი კი, აი მაგალითად თუ აი აქ აი ზედა მხარეს ხო წერია, ან ერთ მხარეს მიმავალი კონფლიქტი. კი ბატონო. მანდ რო თუნდაც მეორე მხარეს მომავალი ამ კავშირი რა, აქედან როგორ მიდგა ის რა, უფრო თვალსაჩინო იქნებოდა რა. აი ზევით საერთოდ წერია. ეს მე ამიწერია ეს ერთ ძალიან კარგ სტატიაში წერია და იქიდან ავიღეთ. დავხატე ახო ამას თუ აკვირდე. მოგვიგზავნეთ ეს. ასე ავირიდე ხა შეცდომა. ისეთ სიმბოლოები დავინახე
ხო კითხვა ეგეთი ამში კითხვიდან ესეთი გასვლა შეგვიძლია გამოვიტანოთ რომ სულე უცნობმა ადამიანმა რომ ნახოს თქვათ ინტერნეტში უფრო დაწვრილებით მიერეთ ხო ვიდრე თქვათ ჩვენ ახამდე მაგალითად დამავიწყდა TensorFlow-ს პირდაპირ GitHub-ზეც რო შეხვიდეთ TensorFlow-ს პროექტზე ერთ-ერთი არის პირდაპირ ამ გრაფს თქვენთან აგებთ ასწავლით ვიზუალურად ჩანს მოვიტან შემდეგში იმიტომ რამდენიმე მე თვითონ ვიცი კარგი აი ესეთ ვიზუალიზაცია TensorFlow-ს რო განახებს ხო თითოეული ნეირონი თქვა რომელ პარამეტრს სწავლობთ თქვა და რაღაც მაგრამ backpropagation is visualization კარგი მე მაგით თანამშრომლობდა და წარმოსადგენთ მართლა რთული რა აი რა ხდება რა აი რა მიდის ეს შეცდომა მინიმუმისკენ რა ნახოთ, ნახოთ თუ არის კარგი ვიზუალიზაცია, იმიტომ მე მახსოვს რამდენიმე რომ მომეწონა. მეორე კიდე უსასრულოს განზომილების ვიცი წარმოადგენა ძალიან ძნელია, მაგრამ რაღაცნაირად უნდა წარმოვიდგინოთ. ამ ყოველ შემთხვევაში მათემატიკურად ავწეროთ, ხო? უსასრულო განზომილების ვიცი თქვა. რაღაცეები რთული წარმოსადგენია, რა თქმა უნდა, რაღაცეები უბრალოდ მათემატიკური მოდელიდან გამომდინარე უნდა აღვიქვათ, რომ ესეა, რაღაცეებზე რა თქმა უნდა, მაინც ვიზუალური წარმოადგენა ძალიან ბევრს ნიშნავს. ზოგიერთისთვის ბოლოს სიტყვაზე მენდეთ, ალბათ. მენდეთ ბატონო, მენდეთ. ხო, ჩვენი შეხვედრების მიზანი ზუსტად ეს არის, მე თუ სამივე მოხსენება ჩვენი სამივე შეხვედრის დროს და მანამდეც ჩვენ მოხსენება რაც ჰქონდა Data Science თბილისზე, რაც ჰქონდა Meetup-ზე, ძირითადად დაუთმე რა შეიძლება ვიზუალური აღქმა და წარმოდგენა უფრო მარტივი რო ყოფილიყო, რა ხდება ამ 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 კონკრეტულ შემთხვევაში, სხვადასხვა კონკრეტულ შემთხვევაში, სხვადასხვა მიდგომებში, რომელსაც მშრალად ძალიან რთულია რომ აღვიქვათ და რომელსაც მშრალად ძალიან რთულია აღვიქვათ და წარმოდგენა შევიქმნათ. რომელსაც თუ ბევრნაირად არ მიუდგებით, ძალიან ნაკლები შანსია რომ ეს სფერო ასე ვთქვათ, ავითვისოთ. ამ სფეროში შევიდეთ და ამ სფეროში ვიმოღვაწეოთ. კიდევ თუ გაქვთ კითხვები? რომ მე მგონი უკვე დროც გავიდა თქვენც დაიღალეთ და მე მგონი ეს სურათი ზუსტად ასახავს ჩვენ დღევანდელ ლექციის ბოლოს როგორ არის ხალხი. კარგი, ეს არის წიგნი, რომელსაც მე ხშირად უწევ რეკომენდაციას, რომ წაიკითხოთ, თითოეულს უფრო სწორად გირჩევთ, რომ წაიკითხოთ. Neural Networks and Deep Learning. დღევანდელი ჩემი მოხსენება 90%-ით იყო დაფუძნებული აი ამ წიგნზე. თუმცა მე ვეცადე რომ კიდე უფრო ადამიანურ ენაზე გადმოვეტანა რაღაცები, შეიძლება იქ უფრო ადამიანურ ენაზე იყო რაღაცები, უფრო გამემარტივებინა ან მოკლედ ჩამეწერა. ყოველ შემთხვევაში, ყველანაირად ვეცადე რომ თქვენთვის უფრო კარგი წარმოდგენა შემექვნა რა არის სწავლება ნეირონული ქსელის backpropagation-ის მეთოდით. მადლობა ყურადღებისათვის და